ჩემი პოზიცია შემდეგია. მე საერთოდ გამოცხადე, მე კიდევ ერთი მინდა რომ გავამეორო. რა თქმა უნდა, ჩვენთვის თავარი არის რომ პროცესები აბსოლუტურად გამჭვირვალე წარიმართოს. აქ თავრობის მონაწილეობა რაც არ უნდა ეხა შეეცადოს ჩვენი ოპონენტები შეეცადონ და მათ შორის თქვენი ტელეარქის თქვენი კომპანიაც რომ რაიმენაირად ჩვენი მონაწილეობა წარმოაჩინო, ეს არის აბსოლუტურად გამორიცხული. ჩემი პოზიცია შემდეგია, რომ ეს არის ორ კერძო სუბიექტ შორის მიმდინარე დავა, რომელიც უნდა გაგრძელდეს სასამართლოში. მე ამის მეც ვერაფერს ვერ გეტყვით.